მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით მე და თქვენ ტარო სარხზე. და თქვენთვის გაიშლება ორი განსხვავებული ტარო. ტარო ლენორმანის ორაკული და ტარო რაიდერ ვეითი. აი ეს კლასიკური ტარო. Და ჩვენ ვისაუბრებთ თქვენს წარსულზე, აწმყოზე და მომავალზე. Მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Მე გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ თქვენზე ვისაუბრებ, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ბევრნი ხართ, მე ვერ ხედავთ თქვენ. Მე ზოგადად ვისაუბრებ, გესმით, ზოგადად. Და თქვენ უნდა მიხვდეთ, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, იმისი იქნება. Ვნახოთ აბა თქვენი წარსული, როგორ ჩანს. Როგორ ჩანს? Ეხლა კონკრეტული ადამიანების ინფორმაციას დაიჭერს ტარო და მომაწოდებს და მე წავიკითხავ Wi-Fi-ის პრინციპით. Რამდენადაც საითაც მიდის ჩვენი ენერგია, იქით მიდის ჩვენი ინფორმაციაც და მე არ ვიცი ეხლა ვის ინფორმაციას დაიჭერს ტარო. Როგორ ხედავს თქვენს წარსულს? Ვნახოთ აბა. Ლენორმანს ვეკითხებით, როგორ ხედავს თქვენს წარსულს. Რა იყო ეს, რა წარსული გამოგივლიათ? Ნახოთ. Შევხედოთ. Წარსული განათლებას დაუთმეთ. განათლება, სიყვარულში ბედნიერება. პარტნიორი თქვენ ცხოვრებაში, რომელიც ძალიან კარგად გრძნობდით მასთან თავს, გაძლიერებდათ. თქვენი ზურგი იყო. წარსულს ვკითხულობ თქვენსას, თქვენს წარსულს. ნახეთ. აი ესე. ეხლა ვიგეტყვით. Ესე იგი, განათლებასთან დაკავშირებით ამოდის ესე სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხს უყარხართ, ძალიან საზოგადოებაში მიღებული. რაც შეეხება სიყვარულთან დაკავშირებით, სიყვარულთან დაკავშირებით არის ცხრიანის ხმლები, სიყვარულთან დაკავშირებით შეგექმნათ ისეთი სიტუაცია, ცოტა იყოს დაძაბული სიტუაცია. Აბა ვნახოთ, იყო პერიოდი, რომ თქვენ პარტნიორთან ძალიან კარგად გრძნობდით თავს, მაგრამ შემდეგ ნახეთ გამოჩნდა მესამე პიროვნების ჩართულობა ჩანს, ქალბატონის ჩართულობა და ნახოთ ეს თქვენი პარტნიორი თქვენს გვერდით იყო და რო თქვენ აი რაღაცა პერიოდი თავის კი მოგქონდათ რაღაცნაირად აი ამაყად დადიოდით რომ თქვენ ასეთი პარტნიორი ყავდათ. Მე ხლა არ ვაკონკრეტებ ეს მეუღლე იყო თუ საყვარელი მამაკაცი. Და აი ახლა ნახეთ რა ხდება, აი ამ მესამე პიროვნება როცა ჩაერთო, აი ეს პიროვნება. Შემდეგ უკვე აირია ყველაფერი, რვიანის ხმლები გამოჩნდა, ყვავების რვიანი, ნახეთ. ყვავების რვიანი ეს არის სიტუაციის გაფუჭება. სიტუაციის გაჩერება, სასიყვარულო ურთიერთობის გაჩერება, დაპაუზება. აი ამ ქალმა ძალიან დიდი როლი შეასრულა ამ თქვენი ურთიერთობის დაპაუზებაში. აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. ისე მინდა გითხრათ, ეს ქალი ყოფილი მეუღლე ხომ არისო? ყოფილი მეუღლე, იმიტომ რომ აქ ისე ჩანს თითქოს რაღაცა აკავშირებს ამ პიროვნებას თქვენს პარტნიორთან, რაღაცა აკავშირებს. Მე ვფიქრობ, რომ უფრო ყოფილი მეუღლე, იმიტომ რომ ნახეთ, აი დაოჯახება, ოჯახი ჩანს აქ, ბუდე, ოჯახი. აი ეს მესამე ქალბატონი, რომელიც გამოჩნდება თქვენს ურთიერთობაში და რომელიც შეუშლის ხელს თქვენს ურთიერთობას, აი ჩანს ოჯახთან ერთად. სავარაუდოდ ეს არის თქვენი პარტნიორის ოჯახობა. შემდეგ აწმყო, არა აწმყო ჯერ არა, ჯერ ისევ წარსულს ვკითხულობთ. წარსული, ესე იგი სწავლის რიგი, აი ეს არის. ესე იგი რაღაცა განათლება გაქვთ მიღებული, უმაღლესი განათლება, მშვენიერი კარგი,
შეიძლება საზღვარგარეთაც კი წახვიდეთ, ან უკვე იყავით, ან შეიძლება საზღვარგარეთ ხართ. Რაღაცა მიმართულებით შეიძლება სწავლობდეთ, უფრო სწავლა ჩანს აქ. Უფრო სწავლა. Თქვენ გაქვთ პერსპექტივა, სხვათა შორის კარგი. Კარიერული წარმატება და კარიერული კარგი გზა გაქვთ წარმატებისკენ. Რაც შეეხება მამაკაცის რიგი, აბა ვნახოთ პარტნიორის რიგი. Partnerii sirikși, partnerii sirikși, chance espironeba, e cam ochita espironeba, romelic chance sotarikos, este ara sa ara seriozul, da mugi de bulebit, amurtier tobis mimart, ara seriozul, da mugi de buleba, amadamies. Tu e ngai ke traga informația sa ampironeba ze, rats. Aurez tkens urtiertobas. Amas mev saubrob tsarsulze. Jer tsarsulden ar gamovsul vart. Ar damimtavrebia tsarsuli. Kho, ragatsas gaigebt am pirovnebaze da ai es aurevs, ai am urtiertobas. Shemdeg vnakhot ai es mkhare. Ai es mkhare zustat ai am khalis mkhare. Mesame pirovnebis chartuloba rom chans. Ak aris qvavebis 6-ianis sagamos gzaze. Sagamos gzazi, an sagamoti. Ragat titkos informatsia gajghirdeba. Informatsia, zustat es is informatsia, romelits ismis ai am mesame pirisagan, romelmats gaapucha tkveni urtiertoba. Ra cheheba ekhla, ai rom vambobdi da satsqishi rom is tkveni partneri, rogos tkveni ai energia, zurgshi mdgomi, gverdit mdgomi megobari, ai es rigi. Aba vnahot tsarsulshi rogor chans, tsarsulshi rogor chans, mtavrdeba. Moklet ai nakhet, ai amovida eseti situatsia. Es aris dasruleba. Anu gadis es pirovneba da tsarsuli asetnairat ikhureba. Tkveni tsarsuli. Ai es me moklet ro itqven skanireba movaxdine tkveni tsarsulis. Shemdeg. Atsmqo. Ațmqo. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ațmqoში? Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ațmqoში? Გამაფრთხილებელი არგანი ამოვიდა, ჯვარი. Ლენორმანში ჯვარი არის გამაფრთხილებელი და აგრეთვე ჯვარი და გასაღები. Ხედავთ, ჯვარი და გასაღები ამოვიდა გვერდი გვერდ. Ანუ ნახეთ, გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა. Თქვენ რაღაცა შანსი გეძლევათ. გასაღები ეს არის შანსი. Თქვენ ამ გასაღებით უნდა შეაღოთ ახალი კარები, ახალი ნაბიჯები უნდა შედგათ რაღაც ახალ სიტუაციაში, მაგრამ თან ეს ჯვარია, გაფრთხილებთ. Ეს არის გამაფრთხილებელი არკანი. Რომ ფრთხილად იყოთ, ძალიან მაცდური, ძალიან მომხიბლავი სიტუაცია, იმიტომ რომ რვიანის მონეტები ჩანს, აქტივობა, მოქმედება და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ურთიერთობა, ურთიერთობასთან არის დაკავშირებული აი ეს რაღაცა ახალი გზა. Ეს გასაღები მოგიტანთ თქვენ რაღაც ახალ ურთიერთობას, ძალიან საინტერესო, ძალიან მომხიბლავს. Და ძალიან მაცდურ ურთიერთობაში შეიძლება აღმოჩნდეთ. Თუ ჭკვიანად მოიქცევით, არ არის გამორიცხული, რომ ეს ურთიერთობა გადაიზარდოს სერიოზულ ურთიერთობაში და ოჯახების პერსპექტივით. Საუბრობ ათმყოზე. Შემდეგ. Რაღაცა ინფორმაციას გაიგებთ. Სასიხარულო ინფორმაციას. Რაც ისეთ კარგ ენერგიას მოიტანს სასიხარულო, ბედნიერ ენე, პოზიტიურ ენერგიას. იცით რა, ისევ ჩანს ვიღაც, არა ეს ის ქალი აღარ არის, მაგრამ ჩანს ეხლა ქალბატონი, ქალბატონი ჩანს, ავად ხომ არ არის ვინმე, თქვენი ბებია ან დედა ხომ არ უჩივის ჯანმრთელობას. Ai ქალბატონი ამოვიდა აქ შეწუხებული სახით. Ვნახოთ შემდეგ, აბა მეორე რიგში გამაფრთხილებელი არკანის ქვემოთ რა ხდება. Გამაფრთხილებელი არკანი. Გაჩვენებთ აქ გამაფრთხილებელი არკანი რაღაცა გზებს გვაჩვენებს.
აი აქ თქვენ სამი გზა არის, ეს ზღაპრებში რომ არის წინ წახვალ, ეს მოხდება ო მარჯვნ გადაუხვე, ის მოხდება ო მარცხნ გადაუხვე, ეს მოხდება. ესე იგი არ იცის ადამიანმა რომელი აირჩიოს, ხო, რომელი ჯობია მისთვის. Da, ai act, titkos, intuiția sună șeki, tot, ai rogos lataris principit, romelic zari saciro, da, am istus saciro, agonierepa, romelic zari sadmir au hart. Vnahotaba, ertert gzast, când mir au hart, bedinere bisken, nahet, ertert gzast, când mir au hart, bedinere bisken, acceans ocros becedi, sacorț ino becedi. Tozis quertrebi. Survilis asrulebis gza aris ert-erti gza. Ai ese. Da, albat es gasaghebits ai es gza aris zustat. Aba vnahot gasaghebis rigi. Gasaghebis rigi vnahot. Rvianis monetebi amudis rvianis monetebi. Ეს არის აქტივობა. Ეს არის აქტივობა, მოქმედება. Ვინ გიშლით ხელს ბედნიერებაში? Იცით, ვიღაცა გიშლით ხელს ბედნიერებაში, მამაკაცი. Მამაკაცი გიშლით ხელს, ძალიან მკაცრად დგას ვიღაცა მამაკაცი. Მამრობითი სქესის წარმომადგენელი. Ai pirdapir geghobebat ra. Geghobebat rom raghatsa bedinierebas aretziot da ra upleba aqs. Qelas aqs upleba rom tavisi tsili bedinieroba miigos. Am es adamiani ar aris bedinieri, titon es mamakatsi bedinieri ar aris da raghatsnerat zalyan egoistia rom tsdilobs rom tkvens arigot bedinieri tsit. Qelanairat etsdeba rom bedinieroba dagakarginot. Agațtinot, ai un gzidan, acogamuchta samiksa, dar elanerat stilosul, agațtinot, un gzidan, romel gzasas, betnirebam de mirauhart. Vinari se scatia seti. Rache heba, ai am hanșișesul, kals, asakovan, kals, romeica rangit, haritrum, avant opopsmetki, martlat chans misi, avadam opoba, da, ai nahet. Martlat chans misi avant opoba. Ai asakovani karis avant opoba. Mev saubrob atmqoze, tkvens atmqoze, jer kidev ar damisrulebia atmqo da isev am kaltan dakavshirebit getqvit. Khvtis chetsevna aqs zalyan didi. Vigatsa ekhmareba am kalbatons. Jamtelobasan dakavshirebit ar vitsi finansuri mkhardajera tu ra aris, sheleba ekhimia sheleba. Კურნალობის პროცესია, სიტუაცია იქნება ისეთი, რომ აი აჯანმრთელებს და აღონიერებს ამ ქალბატონს. Ძალიან კარგად წაადგება მის ჯანმრთელობას. Კარგით, ეს იყო აწმყო. Შემდეგ მომავალი, რა საინტერესო იქნება მომავალი არა? მომავალი ნახოთ აბა. მომავალი თქვენი იშლება ერთადერთ ვარიანტად. Ერთი ვარიანტი და ვიღაცაზე ეს რეზონირდებოდა. Ნახოთ, ეს ერთი ვარიანტი. მესამე, ასა, მესამე მეთქი. მომავალი, თქვენი მომავალი. Ნახოთ, მომავალს ხედავთ ძალიან საინტერესოს. მიუხედავად იმისა, რომ აწმყოში ხელი შემშრელი ფაქტორები ჩანდა, მამაკაცის თუ სიტუაციის მხრიდან, თქვენ მაინც გადიხართ აი ამ გზაზე. Am palasaze, am bedinerebis palasaze, mainz gadihart, ეს არის ათიანის თასები, ეს არის bedinerebis argani, savaraudot ojahis shekmis argani, და ვნახოთ როგორ გაგრძელდება მოვლენები, შევეკითხოთ, დღის გზაზე, всё, მომავალი უკვე გარანტირებული გაქვთ. Ai ese, ședga programa, ta șehedet amas. Ojahi șekna, trisk zazeti di bednirba, șehvedra, ta saubari, sa se paroda. Ai htis madli, varskula bi s-ar tot hoiti, trot aroși bednirba, ta htis madlia. Tama șehedet nahet. Ta ojahiba. Ai ese bude, prinvelebi, bude, ojahi șekna. Asociirdeba ojahtan, sami argani,
ეს არის დაოჯახების პროგრამა. Შეგიძლია დაასკრინოთ, შეინახოთ. Ეს არის თქვენი მომავლის პროგრამა. Ახლო მომავალზე საუბარი, შორ მომავალზე არა, ახლო მომავალზე. Შეიძლება წლის ბოლო, ანუ მომავალი წელი. Ეს ხო ახლოა ხო? Ისეს რაბად გადის დრო, ისეს რაბად გადის თვეები, რომ აი ძალიან თვალით ახამხამებაში მოვა მომავალი წელიც. Აი ესე შემოკარგებო, მაგრამ მე ზუსტად ვერ გეუბნებით ახლა ეს მომავალ წელს იქნება თუ წელს, მაგრამ გეუბნებით რომ ახლო მომავალში. Ჯერ უნდა გამოჩნდეს ეს პიროვნება, ან შეიძლება უკვე ჩანს კიდევაც დღის გზაზე და აი ეს დაოჯახების თემა. Აი ესე შემოკარგებო. Didi madloba rom iqavit chemtan ertat tavidan bolomde. Didi madloba vinc iqers taros arxs ekhla an visats gamoqerili aqt ukve. Didi madloba qvelas vinc aris stumri statusit chemosuli da jer ver gadauzqetia gamoiqeros tu ara chemi arxi. Madloba qvelas tken vinc momqvebit akamde. Dghemde. Rats shegheba personalurat taros kartis garshis surveltatis shegaxsenet chems telefonis nomers. 599 577 343. Vimeoreb 599 577 343. Damireket WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში damireket da message-et. Davtkvat dro saati da tkentvis gavshalot Taro. Lenormandis orakuli Taro. Ragits, romelits gnebavt. Bevnairi maqs Taroebi. Ai magatat esets, visats sasiqvarolo sagitkhze a intereseps rom gaigos rame. Კიდევ მაქვს უბრალოდ გამოსალაგებელი ახლა. Აი ძირითადად აი ეს სასიყვარულო თემაზე ვშლი ხოლმე აი ამ არგა ამ დაროს. Მოკლედ შემოკარგებო, აი ასეთნაირად თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, წინას არ უგეკეთონინებათ, რა იქნება, როგორ იქნება, რანაირად იქნება. მინდა გიცუროთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.